ამ ბოლო დროსა რაღაცა მიხო არ მომწონს. ამ ბოლო დროს სწორი რა მანამდე ხო გულზე გეხატებოდა. არა, ეხლა სხვანაირად არ მომწონს. აი რაღაცას გვიმალავს. საყვარელი გამორიცხე. ძილშიც და სიფხიზლეშიც გატესტილია. მარტო საყვარელია ადამიანო, ჰა. იე, მარა გეუცნაურებაო. ეგა როდის იყო რომ საუზმის გარეშე გადიოდა სახლიდანა. ეხლა დილაუთენია დგება და ვენახში გარბის. ბიჭებსაო საჭმელი უნდა წაუღოო. დავიჯერო ეხლა გოდერძას და გენოს კუჭი ადარდებს და თავისი არა. საინტერესო ლოგიკაა. გააგრძელე დედა, გააგრძელე. მომკალი და აი ამ ანსამბლის უკან რაღაცა იმალება. ეგენი შულო რაღაცა საეჭოთ იკრიბებიან იქ შამოში. მუსიკა უბრალოდ შირმაა. მაგას ამოფარებულები არიან, მაგრამ სინამდვილეში მაგიური შეკრება ხდება. სექტანტურია ვითომ? უარესი. მაგიური ჯადოქარი რომელი გონია? მიხო, კოლა, ეს ჩვენი სიძე თუ მოგელა? ვახო. აბა ვახო, გო. აი ეგ რო საეჭო კაცი დადიოდა, არ გახსოვს ირანელები რო დასდებდნენ მოსაკლავათა. ხო. შამოში დავინახე. შედიოდა, ვინმე კი არ შედიოდა, შიდო შეიძურწა. ხო? ხო. რაღაცა არ მომწონს მე ეგ ამბავი, ხო იცი? ერთი მიხოს უნდა დაურეკო. გავიგო სად არის. ალო, მიხო, სად ახარ? ვენახში? აბა დაიფიცე. მე დაიფიცე მეთქი, ბიჭო, შემაგინევ ხო არ მithქვია. მე კარგი. ვენახში არის ნამდვილად. მე შენ ადგილზე მაინც გადავამოწმებდი. და როგორა? ვინმე როგორა და დრონი გაუშვი. წადი და გადაამოწმე, შენი თვალითა ნახე. მანამდე ჰა, ჩაი დამიმატე, მიდი. ხო, დარწმუნებული ხარ. მერე სად წავიდა? ვიმე, კიდე კარგი ქალო სწრაფი სირბილი იცის. ეტყობა ეგა დათვრა და მხარი ეცვალა, თორე აი მად რა უნდოდა, ჰა? თალიკო, თუ რამე გაიგე, გეხვეწები ეგრევე დამირეკე, ხო იცი როგორ ავნევრიანო. კაი, ხო? კარგი, კარგად იყავი, ხო? რა იყო, კიდე შენ ძმას ეძებ ქვეყნი მასშტაბითა. ხო. ოსიაურში უნახავთ ბიჭო. ზღუდრობასა ვიღაცა უცემნია და მთელი სოფელი მაგას გაკიდებია სასწრაფოდ. მათ უნდა ეწიე გაუჩიჩქვამდნენ თავსა. რა კარქა იცი დამშვიდება? არა, ისა, ვერ ეწეოდნენ თუ მტკვარში გადახტა, მან და ჩქარი დინებაა და წაიღებდა, ხო? ვაიმე, რას ამბობ კაცო, იქნება და ბაქომდე ჩაიტანა. ბაქომდე არა მგონია. ზაეში ამააგდებდა და მერე მავშვებს ამოყვებოდა იქიდან. კოლა, როა ვერ დამამშვიდო, არ გინდა? ვახ, კაცო, ნეტა ვინაცემა, ჰა. რა ვიცი, ვიღაცა ჭაღარათმიანი კაცი უცემნია, თანაყვირო და პარმენავდა. რავი, იმ კაცა გივი არ ქნებია. რა როჟაო, არ დუშკიტო იმე და გლიჯავს. ვახ, ჩემი. კოლა, შენდა ცოტა ყოჩაღად ვერ უნდა იყო, წუხელად შეგატყვე. ან რა სიპრანჭები კაცო, ან ვინ გამეცადინებს მაგნაირ ლაპარაკში? მამეცადინებს, არა იზა, ვინ უნდა მამეცადინებდეს? აბა ისე რა იყო წუხელა, ქალაქურად რო დამიწყე ლაპარაკი. ამ დილას გამიკვირდა, ყავა რო არ მამთხოვე. ყავა შამას კი არა და. ყავა კარგია, გვაქვს? გვაქვს. მოგიტანო თუ შაგასხა. ამ ეტაპზე მომიტანე. დაახერეები დავატრიალო. რა უნდა დაატრიალო შესაცოდაო შენა, ჰა? შამას კიდე მომიტანე და გეტყვი. ყავა მაგარია. ოი ეგ დამპალი, ეგ აფერისტი ეგა, ეგ დამპალი, ეგ აფერისტი. რა იყო ქალო, რა იყო? გული გამიხეთქე რა. მე როგორ შავარჩინო ეგ ამბავი ეთერ, ჰა? იმ დამპალ ექიმსა იმასა, ჰა? როგორ შავარჩინო? ისე მართალი ხარ შენა. თვითონ აჯიბე ფულებით გაივსო, შენ კიდე ტყუილებითა. აბა, რა ეტყობა შულო ამას გაახალგაზრდავებისა, ჰა? მე კარგი ქალო, ხო შენი გაგიჟება უნდა ამას. უიმე, ამაზე მეტად აღარ გაგიჟდება ესა. რას აპირებ ახლა? უნდა უჩივლო ექიმსა? უნდა რომ უჩივლოს, მაგრამ გოგიტამ არაო, უხერხულიაო. აი ეს არ არის უხერხული? ეთერ, შენი დახმარება მჭირდება დაო. მე რაში უნდა დაგეხმარო? მე არც ბოტოქს ვაკეთებ და არც ფილერს. ვიცი ეთერ, მაგრამ შენა საქმის გარჩევა იცი კარგად, ა? ხო. ავაწნა? არა. დაურეკე ნანულასა რომ მოვიდეს აქა. ნანულა რა შუაშია აქა, გოგო? ის ექიმი ხო ნანულას ბიძაშვილია. ჰა? მაგან არ გვირჩია, ეგეთიაო და ისეთიაო, ჰა? ისე მართალი ხარ შენა. სპროსი ნანულას უნდა მოვთხოვოთ. ეხლავე დავრეკავ. ხო, ნანულ. გენაცვალე კი არა და გადმოდი ეხლავე აქა, ხო? სალაპარაკო გვაქვს შენთანა. ხო. როგორ ა? ხო მშვიდობა, რაღა მშვიდობა, ანგელოზივით მოყვარე, აი ისევ ანგელოზივით არის, ხო? გადმოდი ეხლა დროზე გადმოდი, ხო? ხო. დაწვრილებით აქ გეტყვი ყველაფერსა. გადმოვა. მაგას უჩვენებ მე ეხლა სეირსა. რა არ გვინდა რა ეს სკანდალები, რა გინდა ციო, მშვენივრად ახარ. რა გინდა შენა შვილო, ჰა? გამამივიდა ეხლა ესეც აი. ბიჭო, ვერ გავშიფრი ეს ვახო ვინ არის ბოლო-ბოლო? მაგრამ ისე საქმიანი კაცი კი ჩანს, კი, ხო? იმას მაგონას ბიჭო, ის ჩემი მეზობელი რო იყო ის რამზი მებონია. ესე წავიდა თბილისში. ხო და რომ ჩამოვიდა, ხო, კი ვეღარ ვიცანი. იმასევით ლაპარაკობდი ვახოსავით, აბა დაჟე ისიც გაამაგრა კაცო, ლეც გაამაგრა, აბა. მე არ ვიცი მაგარა გაამაგრა, მაგრამ მოგი. ხო. აი ეგ რაღაცა კანონდარღვევა თუ იქნება, მე გამოძიები გარეშე ამას ვერ გავატარებ. შანსი არ არის. მოიცა ბიჭო, შენ თავ დაიჭერ კაცო. დავიჭერა, რატო არ დავიჭერა? სხვის დანაშაულებზე არა უხუჭამ თვალებსა და ჩემსაზე დავხუჭო. როგორ შევხედო მერე კოლეგებს აფაქის თვალებშია ბიჭო? და ხუჭული თვალებითა? არა ჩვენ დავხუჭამთ. კი არა და რას გეტყვი იცი? ჩვენ ახლა აქ ისე გვჭირდება ფული ხომ? თვალები დახუჭა ის ჯობია, აბა? ხო. ბიჭებს გაუმარჯოს. აბა როგორ ხართ სასტაო, ჰა? მისწი აქ. ო, ვართ რატო? აი ტო ეხლა აქ საერთოდ არ იყო საჭირო. არ იყო? რა ქენი მაშინა შენა იცი? ჩამოგვიწერე სად არის საჭირო ტოვები და ჩვენ დავამუღამებთ მე ნენელა. ხო. ჩამოგიწეროთ არა ეხლა კიდე ისა მომინდომა რა. სად არის მიხო რა არის? რატო არ გაიჩითა? მიხო ვენახში ჩითავს, ო, დვიჟენიები რამე რუმეტო. ხო. აი აქ მარტო ტო იყოს სწორი. ტოვო. ასეთი საუბარი ჩვენ შორს ვერ წავალთ ძმებო რა. ბაზარი უნდა გავფილტროთ, გაიგე? რავი, ბაზარს და გაჩვენებ და გაფილტრე შენა. ვა, ავღადავდით რა ძმებო. ბიჭო, ერთ კვირაში ხვდებით იმ კაცს. ასეთი შტაბის დილება გინდათ მოახდინოთ ტიპზე? არა. კოსტუმებს ჩავიცვიოთ, კოსტუმებს. ხო. კოსტუმებს, ხო? ხო. აი ეს კოსტუმი. არა. გასაგებია? მიხო სად არის? რატო არ გაიჩითა? ვენახშია კვირტამს. რა შევა? კვირტამს რატო? კვირტამს მე არ ვიცი რა არის. კვირტაობს. კაროჩე. ხო. მოდით, რა ქენით იცით? ხო. სათითაოდ სამივე ჩამომიყალიბეთ. ხო. მიხო რა პონჩი დვიჟენიობს ვენახში. ოღონდ სრული პასუხები მჭირდება. ხო. და გამართული ქართულით, ოკეი? ოკეი. მე დავიწყებ, ხო, მაშინ. მიდი ძმა. კაროჩე? ხო. მიხო არის ვენახში ჩასული რა. ო, იქ მუშაობს და კვირტამს რა, ჩემი დედა ვატირე. მაიცა, აი რა საჭირო ეს დაძაბვები, ბიჭო, ხო შეიძლება არა რომ ცოტა ინტელიგენტურად, ადამიანურად, აი ესე, კარგი? რბილადო, რბილადო. ლ არა ბიჭო, რბილად. რბილად. ასე არ არიან ესენი და მაიტა მე შავცხებ რა. აი მიდი რა შენ გენაცვალი ახალგაზრდა კაცი ხარ შენ გამოგივა, მიდი აბა. ოპერატიული ინფორმაციის თანახმად, ვინაიდან და რადგანაც მიხო იმყოფება ზემოთ აღნიშნულ თავის ვენახში, რომელიც იმყოფება მიხოს მფლობელობაში და ატარებს საზაფხულო სამეურნეო სამუშაოებს, ვინაიდანაც ვასა, შენ რა მეღადავები ბიჭო? რათა რა ცუდი იყო? ძალიან ცუდია ბიჭო, ძალიან. მოგელ? ბატონო. აბა შენ ეხლა შეიყვანე შენებურად ბაზარი, ეხლა არ შემარწვინო ბიჭო. მიდი, ო, მიდი. არა, შანსი არა მაქვს მე. არ გამომივა. შანსი არა გვაქვს ჩვენ. ასე თუ წავიდა საქმე, მაგრა დაგვერხება. აი მე. სად არის ეს მიხო? დაუძახეთ ამ მიხოს, გავგიჟდებითო? მე გავგიჟდებითო? გაჩემდი! რა ხდება, აბა რაც დამიბარეთ? სად არის ციალა? გაიკეთა ოპერაცია? გამარჯობა ქალბატონო. მე ამათი მეზობელი ვარ, თქვენ ალბათ ეთოს და ქალი ხართ, არა? ჰა, სად არის მეთქი ციალა? მე ვარ ქალო ციალა, ვერ მიცანი. აიმე. ციალა. შენ ახლა არ ქალო? გოგო. დედა ქალო, როგორ გალამაზებულ ხარ? მეც არ ვიფიქრე, ვინ არის ეს ქერათემიანი ეშყიანი ქალი მეთქი. ვაიმე. მე ბაკურას უნდა დავაყარო მიწა რა. საერთოდ არ ახარ შაცვლილიო. ბაკურას ბრალია თორემა. ასა ვიქტორია სეკრეტის მოდელსა გევხარ, ხო? ხო ვიძახდი ქალო არა, რა ხელი აქვს ამ დალოცულსა ქალო, ბალღობიდან აი ეგეთი ტალანტია რა. ყველაფერი გამოსდის ხელიდანა. შეხედე ქალო რა ლამაზია. დამცინით არა. აი ეგ შენი ბიძაშვილი ვანო. ექიმია თუ ბანკომატი ფული რო ჩამიყლაპა, ა? რას ქვია ქალო ჩაგიყლაპა? ექიმია, მა ვინ არის? აი თუ ექიმია, უთხარი რომ მოვიდეს და ფული მაიტანოს აქ. აი ეგრე. ხო დაურეკამ. მოტანის არა გითხრა, მაგრამ ვეტყვი რომ კიდე გინდა. უფრო სწორედ რა ვიცი კაცო იქნება და გამაასწოროს. მე ამასა ვერაფერი ვეღარ გამაასწორებს. ისა ჯობია ფული მოუტანოს. ხასიათი მაინც გამოუსწორდება. მართალი ეთერ. რა გაცინებს? დაურეკე რომ მოვიდეს და მოიტანოს ფული აქა. კარგი ხო, დავრეკავ ეხლა. ოღონდ ცალკე გავალ და ისე დაველაპარაკები, რომ ცოტა მკაცრად უთხრა რა. მაიცადე მაგასა უჩვენო. აი ხომ კაცრად უთხარი გოგუებო? აი მეციო, გამაჟრჟოლა. ხო არა? მე აიღევანო რა შპაკლამს ალბათ ვიღაცასა. ალო, ვანო, ნანულა ვარ. რა გოგო, ოპერაციებზე შევდივართ როზე. მაიცა კაცო, ცუდი ამბავია. რა ვინმე ქალო? მე ნეტე მომკვდარიყო ვიღაცა მაგიჯობდა. აი ეს ქალი როა, ჩვენი ახლობელი ციალა, ოპერაცია რო გაუკეთე. მაგარი უკმაყოფილოა შედეგითა და ფულს უკან. ერთი მაგ ზემოდაკვირდე მაგის კრისა რა. აი ეგრე იცის ხოლმე მოკლეთა თქმა, მაგრამ გასაგებათა რა. ალო, კოლა, სად აგდიხარ? ცუდი ამბავია. ხო ნანუ, ჩემო სიკარულ, რა ხდება, ვინმე ხომ არ მოკლეს ან? იმე ნეტაი მომკვდარიყო ბიჭო. ციალა არის მაგარი უკმაყოფილო შედეგითა, ფულს ითხოვს უკან. რატო რა ეგონა, ზღაპარში ცხოვრობს თუ პრინცესად გადაიქცეოდა? რა ვიცი, მაგრამ მაგარ შარში ვართ რა. ხო და დაუბრუნე მაშინ ჩვენი 20% და ეგ არის დაგვანებება. რა ფული უნდა დაუბრუნო ბიჭო? ფეხებზე მკიდია ციალაცა და ის ჩემი ბიძაშვილი ვანოცა. დაუბრუნო არა ისა კიდე. ნანუ დამშვიდი რა, ცოტა გონს მოდი და ადეკვატურად რა, ოკეი? ისე ვისი ალაპარაკ და ისო ხელი. სად აგდიხარ და რას აკეთებ გამაგებინე? ვიხვეწები, ხო, ნანუ, ვიხვეწები. ვის ეხვეწები ბიჭო? ვეხვეწები კი არა, ქალო, ვიხვეწები, პიროვნულად ვიხვეწები. შენც არ მომიკვდი და არ ამყამდე რა. კარგი, ჩემო სიხარულო, კოცნი აბა დროებით, კარგად. რაო? კოცნიო? აიმე, სულ გამოვდა ეს საკაცო. აბა, როგორი იყო თავში ბოლოში? რაღაც ვილაპარაკე. რა შეეცი საქმე? აი, თვითონ ეს წინადადებების წყობა, ეს სიტყვები კარგი იყო, მაგრამ აი რაღაცნაირად ბაზრობ რა, აი ქარიზმა ანკლია ბიჭო, რა ხვდები? ქარიზმაო, ქარიზმა. ხვდები? აბა ეს როგორი იყო? ხო იყო თბილისურად? არა, ეგ იყო ნაშურად. და ბიზნეს ეგ არ უხდება. შენ რა კაცო ვერ გავიგებ, ამასაც ვ***ებ, ა? ბიჭო, შენას ტვისა და მაგ ვის უნდა გაუტა. მაიცა, აი ხლა ეგ რაც უთხარი, აი ეს გამართულად და გამოთქმით უთხარი აბა. ისა შენა საუბრობ და მაშინ ვის უნდა გაუიმას ასასქნოს. ისა რა თქვი? არ ვიცი კი როგორ არის თქვენ ებუნებთ და რა გავაკეთო აბა. გავგიჟდები რა, გავგიჟდები, აღარ შემიძლია, გავგიჟდები. ყავას დალევტო. აუ შენ რა ია მყავით რა. რა თქვი? გაიმეორე. ყავას დალევტო. შენ გენაცვალე, მოგელ, ნენელა გამოგდის ბიჭო. მართლა? ის ვაიმე როგორ გამიხატა ჩქიმდი და გიფუჭუა. გიფუჭუა. გაფუჭე ყველაფერი რა. მორჩა. შესვენებას უაკეთებ მიხოს მოსვლამდე, გავგიჟდებითო. გადავერთვები მაშინ სხვა საქმეზე მე. გადაერთე მიდი კაცო. ბიჭო გოგით? ჰა. იმასა ხო აღარ დააჭერინებ შენ ყუზანაშვილსა. არა კაცო მაიც არა, მაგან ცივი ოპერაცია გააკეთა და ვიღაცა გაიგებს და დაგვრჩინებენ მერე მე დაბაკურასაო. ბიჭო, ისედაც დაგცინიან და ფულ რაღაც კარგავთ, ჰა? ხო. რა ვიცი. კარგავთ არა. კარგავთ. კარგავთ. მოიცა კაცო. აგი ვისვენებთო. აუ გავგიჟდები. მოიცა. მე მგონი ის კაცი მირეკავს, ხმა არ ამოიღოთ ახლა. რაც გეტყვის, ა? ო, ეგ არის. გავედი მე აქ. მიდიო. ნეტა რასა ლაპარაკობენ ამდენსა, ჰა? დაიცა კაცო, ეტყობა ნანულა ელაპარაკება იმ თავის ბიძაშვილს. ვინმე აქ არაფერი არ გესმის და მანდრას გაიგებ. მოდი ეგ დაჯექი, მოდი. ჰა? მოდი დაჯექი და გამოვა ნანულა. რაო, აბა იმ შენმა ბიძაშვილმა. რაო ნანულ, აბრუნებინე ფულსა. ვაბრუნებინებ არა ისა კიდე. ფეხებზე მკირია თუ გინდა მიჩივლეო. დიახაც უჩივლებ და მერე ნახე შენა. მე რა უნდა ვნახო ქალო? მაგის მამამ ჩვენგან იმხელა პარტია წაიღო ბადრიჯის ჩითილებისა. ცხადებული მამა ჩემი 1200 ლარი ქონდა ვალი. უჩივლეთ, მაგრამ 60 ლარის მეტი ვერ წავართვით ვიმე. დამპალი ეგა რა. წავედი დავანებეთ ერთი თავი რა. რაო? ამ ჩემ ფეხებს თუ არც დაიჭერენო, ციო. რა გამოვიდა ეხლა ესა, ჰა? სილამაზე ცალკე წამართვეს და ფული კიდე ცალკე, ჰა? რათა ცალკე ციო? ერთათა. ერთათა. მე კი რა ბიჭო კისერი. დამანებე შეიძლება ცოტა ვინმე, დამანებე. გადავირები კაცი. რას ლაპარაკობს ეს ვახო იმ კაცთან ამდენს გამაგებიდეს ეს სიტუაცია ხარ? ბიჭო, ჰა? მართლა შარში არ გაქვიოს მანგანა ჩვენ, ჰა? გოგი. ჰა. შენო თუ იცი, ციხეში სამჯერად იყვება ისევა. ჩაქსვა მე და ნახა. ვაიმე რა გაქვთ? ვინაირე კამს კაცო რა უნდა. ვაიმე რა გაქვთ? ოი თუნა. ო ჩემო ქედანო. რათა? რო მუშაობ? კარგი გოგო, კარგი, ნუ იგინები მამა შენივითა. მოვდივარ, ხო, მოვდივარ. ვახ. წავედი ბიჭებო მე რა. ეთუნა იყო ციალა ნერვიულობს და მოდიო. წადი ხო და მე გავცე ბაზურს შენ მაგივრად მიხოს. ხო შინდობა აციე? აი, იმაზე ნერვიულობს აგე მოგელ. კაროჩე რა, სამე საქმე რა. კოლა. წავიდა ხო? ხო. მის სიმართლე გითხრა ხო? უახლოესი უფრო მეტად გოგიტაზე ვნერვიულობ კაცო. არ მაქვს ადამიანის იმედი. აბა, რამე რომ არ მოეწონოს ხო? ხო. დაგვეყენებს ბიჭო პოლიციას თავზე. დაგვეყენებს და შეგვაგდებენ მე ის რო არის ჭიტაში ერთ კინები რო არის ასე რკინები. შეგვაგდებენ და მოვიწვან გვერდზე თუ დავაგებ პირი. ო, ინტრიგა ჩემგან არის მოგონილი. მოვაგებ პირს ანუ ბიჭო. იქნება შევეშვათ ახლა ამ საქმეს, ა? არ მინდა და გავერიდოთ კაცო. მაგრამ როგორ გავერიდო ბიჭო? იმხედა ფული დამიდო, აგერ არ ნახე შენ? იმ ვახო. და მე მაგის უკან დაბრუნებელი ვარ, ვარიანტი არ არის. მანამდე არ გეტყიდა შენ არაფერი, მე მაგ ფული ვარ დავაბრუნო. აბა ეგრეც არ იქნება მთლად საქმე, ხო იცი შენა? აბა რა ქნათ? რა იყო ჯო? ა? რა ბუდე გამომწვარი ვითხები ვით იყურები, თქვენ შემეძაღლებო, იმანაც ეს არ ჩამამხედა, ლაპარაკობდა რაღაცასა. რა ვიცი, აბა ვიხოს მენაცვლე, რა გითხრათ, აბა რა ვიცი მე. დილიდან ზის ის ვახო აგე და გვამეცადინებს იმაში ქალაკური ლაპარაკები როა, ტო, სიმონ, კარაჩე, რაღაცებს გველაპარაკება, ხო? მერე რა ისწავლეთ ერთი მაჩვენეთ? კაროჩე მიშ, როგორი თემაა, იცი? აი ტელეფონზე ებაზრება რა იმ ტიპს. მობილით. ცვეთში რა! იმენნა სტრანი ტიპი ჩემს შეძმობას მიცავარ. არ გამოდის მიხო. ნიკოლას უფრო გამოშდი სკოლას. არ გამოდის რა. თქვენ ჩემი მე ეს მამაძაღლი ესა. როგორ ერთობა და გვამაიმუნებს ჩვენცა. შენ შემიღიტინე გოგო ცხვირში? მე კიდე როგორ გამისკდა გული, მე მეგონა ცხვირში ნაკერები გამეხსნა მეთქი ვეიშე რა გითხარი შენა. ციო, მე მგონია შენა არაფერი ოპერაცია არ გაგიკეთა იმ აფერისტმა ექიმმა. მართლა? დაგაძინა. მერე შეგახვია და ერთ კვირაში გაგხსნა. უი, მე რას? ციო. მე უკვე იმასაც ვფიქრობ, რომ შენ თირკმელი ამოგაჭრა. უი, მე რათა გოგო თირკმელი? იცი რა ძვირი ღირს? ვაიმე, უნდა წავიდე ხვალა კლინიკაში. ექიმს უნდა გავაჩვენებინო. მართლა მაქვს თუ არა ეს თირკმელი? მე რას იცინით? სულ უნდა მაიმუნებდე ეგ გოგო, გამიხეთქე გული რა. კაი, წავედით ციო რა. გოგიტაც მოვიდო და ბაკურაც გაგინებს და დავიძინოთ. უი, მე ბაკურამ უკვე მაგინა თავისი წილი. ეხლა უკვე დაიძინებდა. მოდი რა. ის უკვე დაიძინებდა და სანამ წავალთ, თითო ჩაი კიდე დავლიოთ. ნეტა სად ჩასდის ამდენი ცხელი წყალი. უი, აგე მაროც მოვიდა და დაგვალეინებს ჩაისა. აიმე. რა იყო? და ჩამამას უთეთიო ჩაისთავი მაგ. რა იყო შვილო? ძაღლები მოგდებდნენ, რათა ქოშინებ? ვენახში ხო ვიყავი? მიხო. რა მიხო არ დაგხვდა რა? ხომ ამბობდი, რასაც მამობდი სიმართლეა ეგ. ვაიმე, ქალო დაამთავრებინი აბა. იქ იყო, იქა. გენოი ხელი უგრძია. ეგა და გოდერზე სწავლიდნენ ვენახს. მე კიდე შაბიამნიანი ვედრები მათრევინე პლანებში. უიმე მეხი კიდე ეცეთა მაგათა, ჰა? უიმე მაგისთვის გაგზავდე შვილო, მაგისთვის დაგამთავრებინე ტექნიკუმი, როგორ უმუშავებიათ, ა? გვიანდებოდა ქალო შეწამლა და მარ რა ექნათ ეხლა. მარო, უნდა გაშორდე მიხოსა, მე კიდე გავშორდები ბაკურასა და მოდი წავიდეთ მე და შენა ამერიკაში. მე რა არ წამიყვანთ? არა, ესენი უნდა წავიდნენ, შენ აქ დარჩები, წავედით ციო რა, წავიდეთ. სად ამერიკაში იეთო? ჯერ ბაკურასთან წავიდეთ და ამერიკაში მერე ბაკურა წაგიყვან. მე ხდა ეცეს ბაკურასა რა. თელავში ვყავდი სულ ორჯელა რა ამერიკა. კარგი, ხო, მეძინება, წავედით. ხო, წავიდეთ შვილო, წავოდი. მოდი. ნელა. დედა ბიჭო, რას ლაპარაკობს ეს ვახო იმ თავის ბიზნეს პარტნიორთან, ა? ბიზნეს პარტნიორთან იმისი არა, ჩვენ პარტნიორთან უკვე, ჯო, რითი ვერ უნდა დაიმახსო. რა ვიცი მე. დააცადე კაცო, დააცადე. ჩვენ თუ ლაპარაკობთ ეგა, ხო? რა კიდე შესაძლებელი შენ სამფლობელოში ვართ. ეხა რო აღიარე, კი, ნამეტანი. კიდო კაი. ხო და ჩაყარე მაშინას ასძგები. დედა, გადამნია მიხოს ვენაცვალი ამ კაცმა. სულ როგორ შეაკაცო? გამაგებინე ერთი. მართლა რა მოგივიდა ბიჭო, დაიცა ჩაიარო სამამბო და მევრე რაც კი დაიცავქნა კაცო. კაი, ხო. ჩემი სიძე სად გაგდია ამდენი ხანი? სად არის საერთოდ ეგ? სადა და დაურეკა თავის მაკნეინებმა და წავიდა, აბა არ წასულიყო. ხო, ეხლა იყო და წავიდა. ვენაცვალოს мама მაგაცა რა მაგარია თუ მე მგაო. ნანულაზე ნაკლები კი არ არის, გაიზარდოს ეგ გამოიცა. შეგენაცვალოს მამამა შეგენაცვალოს. აბა იღე ხმა დაოსტით კაცო გელოდებით შენ რა ხდება? მოკლედ იმ კვირაში მივდივართ თბილისში. ხვდებით ამ კაცს, ჩვენს პარტნიორს. ხო. ვინც პირდაპირი კონტაქტია სტამბოლში. იმასთან. აჰა. შაბიამანის მაგნატთან. ვაიმე. ეგრე უცება კაცო, უკვე. ხო, აბა. ოღონდ ჩვენგან ერთი კაცი უნდა წავიდეს სტამბოლში. იმასთან. ვინც ჩვენთან კავშირზე იქნება სულ რა. ბიჭო, მე მგონი ესა სტამბოლის ბაზარში ყვიდის ხვიჩა და თოჩასავითა. დაიც შევაყერო შენა. ესე იგი რას აუშვებ? მომისმენ, მე ვერ წავალ ძმაო სტამბოლში რა, მე აქ უნდა ვიყო. ჩვენგან უნდა წავიდეს ის იქ, ვინც ენა იცის. ინგლისური თუ თურქული? ჰა? რა ვიცი, რომელი მე იცით ვინმე? მე ვიცოდი და დამავიწყდა. გავიხსენო. რა იცი ბიჭო, რა უნდა გაიხსენო, რეებს იძახი შენო. სხვა ენა არ იცის მაგ ჩემი სამაა. რა ვიცი ძმაო, წარმოშობით ლაზია და ქართულიდან მარტო მეგრული იცის. ხო? მართლა? ხო და წავა მე მოგელა, ჰა? რა სიტყვა შენა? ხო, ძალიან კაი, წამოხვალ ეხლა შენ ჩემთან ერთად და ამაღამე გაფრინდები. უკვე კაცო. ხო, აბა რა კაცო. წამოღო ძმანებს იქ იყიდი, მაყოც გაგატა, გაიგე? ეხლა შენი აღარ წაიგო არაფერი აქედან. ასე უცბა? ხო, წამო, შქარა. წავედი, ე! ბრინი და კილგამები მაგ დაგასწარი. გრეჩი ხარსა. შენა ბიჭო, სულ გაგიჟდი. კაცმა დატოვა აქა და უკვე გაყოფაზე რო წახვედი. კაი, მაშინა სასიკები ჩავადგათ. ვაიმე კოლა. ადე გამამყე. კაი. შუქი ჩააქრე რო გამოხვალ. არ ვიცი საიდან ხდება. ჩემისა, ვერ გაძღარ შენი.